მოგესალმებით. მოგესალმებით ჩემო საქართველოს მოქალაქეებო და მივესალმები ჩემი კომპანიის დამსახურებულ თანამშრომლებს. მე გელა ბარკალაია დიდი გზა გავიარე. იმდენად დიდი გზა გავიარე, რომ ეს სიტყვები მეთქვა. ვინ არის ადამიანი, ვინც იცის რა არის ცხოვრება? 100%-ით. ყველამ, დიდმა და პატარამ, ყველამ ვიცით რა არის ცხოვრება. ამ დროს ბოლომდე არავინ არ ვიცით რა არის ცხოვრება. ეს ცხოვრება რა არის, რომ გაიგო, ზუსტად ის გზა უნდა გაიარო, რაც მე გავიარე. არც მე არ ვიცი, მე არ ვამბობ რომ მე ვიცი. ისეთი გზა უნდა გაიარო, როგორიც მე გავიარე. აქედან აქამდე ძალიან დიდი გზა გავიარე და მე ვამბობ, რომ მეც არ ვიცი. ვინ იცის მაშინ? იცის ერთი მარტო ღმერთმა. ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა, რომ დღეს მე ჩემი ოთხი თანამშრომელი მომეწვია. რატომ მოვიწვიე? ახლა მე და მათე გეტყვით. მათე, მოგესალმები. იცი თქვენ რომ მათე ძალიან დამიდგა გვერდზე ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში და ზუსტად ის გავაკეთეთ მათეს დახმარებით, რაც მას, მის მეგობრებს, ჩემს თანამშრომლებს და იმ ადამიანებს გაუხარდებოდა, ვინც რეალურად ხედავს რასაც ვაკეთებ და რაც გავაკეთებ. გუშინ წინ მათე მეუნება რომ მამა უკვე დიდი ბიჭი ვარ, 22-23 წლის ხარ ხო მათე? და ცოლი უნდა შეირთოს, ძალიან კარგი გოგო ყავს შეყვარებული და მას უნდა ქორწილი გადაიხადოს სადაც უნდა იქ და სადაც უნდა იქ გადაუხვდი ხო ეს ერთი შვილი მყავს და შვილულად და მამაშვილად გვერდზე დამიდგა, ამერიკაშიც ისწავლა, სწავლობს ინგლისშიც, გვერდზე მიდგას და ბევრ სხვადასხვა ენაზეც საუბრობს და გონება გახსნილია. მათეს ახლა ვეუბნები მთელი ნახევარი მსოფლიოს გასაგებად. მან ეს დაიმსახურა, ხო და უყურე მათე, ეს არის რუკა. ეს არის მსოფლიო რუკა, ხო? აი სადაც შენ მეტყვი, ვინაიდან შენ ეს დაიმსახურე, აქ არის ის ჩვენი ადგილები, სადაც ჩვენ ვმუშაობთ. ვთქვათ, გინდა დუბაიში, თურქეთში, ჩინეთში, ამერიკაში, ინგლისში, სადაც შენ დადიხარ, სადაც შენ გიცნობენ, ნებისმიერ ინდოეთში, ნებისმიერ ადგილზე შემიძლია გადაგიხადო. მათეს მივეცი საშუალება, რომ თვითონ სია დაეწერა. მათემ სია დაწერა თავისი საძმაკაცოსი, იცის მაგამ ჩვენი პარტნიორები და ახლაო მეუნება შენი საძმაკაცო რამდენი იქნება შენ დაწერეო. მე მინდა გითხრა ერთი რამ მათე. იცი შენ რომ როცა კარგად ხარ და შენი ტოლი ახალგაზრდების გასაგებად მინდა ვთქვა რომ როცა კარგად ხარ, მთელი ქვეყანა შენი საძმაკაცოა. როცა ცუდად ხარ, ყველა დაგივიწყებს. ამიტომ უნდა იძმაკაცო ისეთ ადამიანთან, როცა გაქვს მაშინაც რო არ დაგივიწყებენ და როცა არა გაქვს, მაშინაც რო შენი მეგობრები იქნებიან. ეს არის მთელი შენი ცხოვრების მანძილზე ყველაზე მთავარი. მე რატო ვთქვი, ვინ იცის ცხოვრება რა არის თავიდან ბოლომდე? ამას გაიგებს ადამიანი ცხოვრება რო დაიბადება, 100 წელს რო იცხოვრებს, მაგრამ უკვე კვდება ადამიანი და მაშინ უკვე ხვდება რა არის ეს ცხოვრება. მაგრამ მეორეჯერ იძახიან მოდისო, ჩემო ნუკრი, მაგრამ არ ვიცი მოსული არ მინახია რეალურად ცოცხალი ადამიანი, მაგრამ უყურე როგორ არის. ახლა მე მაქვს სია დასაწერი, ხო? და შენ მითხარი ვინ არიან შენი მეგობრები. მე გეტყვი ვინ არის ჩემი მეგობარი. მოვიწიოთ? ჩემი მეგობარი არის ადამიანები, რომლებიც უყურეთ, მე გავაკეთე სია. ჩემი მეგობრები არიან ხათუნა გელაშვილი. აჩვენეთ ქალბატონი ხათუნა. ხათუნა გელაშვილი არის მათე 26 წლის თანამშრომელი. ახლა შეიძლება 26 წელი ადამიანმა კომპანიაში იმუშაოს. ერთი დღე არ გაეცდინოს და დღემდე ესე ლამაზად გამოიყურება, ხო ხედავ? ეს კომპანიის დამსახურებაც არის, რომ ესე ლამაზად გამოიყურება. მაგრამ წარმოიდგინე ახლა როგორი ადამიანი ყოფილა. 26 წელი გოგომ იმუშავა, მოვიდა, შვილები გაზარდა და ჩვენ მე ვინ უნდა დავპატიჟო შენს ქორწილში, თუ არა და ხათუნა არის ჩემი მეგობარი. ეს ადამიანი ვინ არის? ბადრი ბუცხრიკიძე. ბადრი ბუცხრიკიძე არის, უყურეთ, 25 წლის მათე მოტორსელი. თქვენ წარმოიდგინეთ ამ კაცმა, ეს ისეთი სპეციალობა აქვს, ისეთი ხელობა აქვს ამ კაცს, ხო? 100ჯერ უფრო მეტი ფული შეიძლება ეშოვა, რომ ჩემგან წასულიყო. მაგრამ ჩემთან რომ მოვიდა, პატარა ბიჭი მოვიდა. იმდენად ძმაკაცობ, მისი ხელით არის აქ რამე თუ არის კომპანიაში გაკეთებული და ის 25 წლის ჩემი თანამშრომელია კაცო, ჩემი თანამშრომელი კი არ არის უკვე, ჩემი ოჯახის წევრია და ძმები ვართ, ხო? მე მინდა ვთქვა, აგერ ბატონ დათო გაგუაზე. დავბრძანდით. დათო გაგუა არის ჩვენი კიდევ 25 წლის თანამშრომელი. დათო გაგუა არის სამტრედიელი კაცი. სამტრედიაში თუ ვინმე ცხოვრობდა და ფულიანი იყო და ვაჟკაცი იყო, იყო მამამისი. და წარმოიდგინეთ პირველი ვოლგას რო ეძახოდნენ, თეთრი ფერი მამამისს ყავდა. და ხათუნა იყო სოსისის და კალბასის ცეხის ხელმძღვანელი. საკუთრებაში ჰქონდა როდის წარმოიდგინე. მაგარი კაცი და ამ კაცთან მე ვძმაკაცობდი. და რომ მოვედი თბილისში, მამა გარდაეცვალა, მოვიდა თბილისში და მითხრა რომ მამა არა მყავსო და რა ვქნაო, როცა მეუნებოდა ისწავლე და ფულს მაძლევდაო, ეს მიდიოდა და პერაშკს იყიდიდა, მის საძმაკაცოში დაჯდებოდა, ანკესს იყიდნენ და ხო იცი რიონი როგორი ამღვრეული ანკესი თევზს ვერავის დროს რო ვერ დაიჭერ, იქ ატარებდნენ დროს. და მამა რო არ აყავს ახლა, თქვა რომ მივალ მის ძმაკაცთანო და მოვიდა ჩემთან. დათო არის 25 წელია, მარტო ამ ერთ ადამიანს ვენდობი ჩემს ნებისმიერ ავტომობილს. არის მაგარი ძღოლი და მათე რო დაიბადა, იმის შემდეგ მათესთან ძმაკაცობს, ერთად დადიან და არის განსაკუთრებულად ჩემთან. დათოს ვიმისოდ მე ავტომობილით არსად გადავადგილდები. ეს არის ჩემი ოჯახის წევრი და კარგი კაცი. აქ არის ბატონი ნუკრი ჩხეტია. ნუკრი ჩხეტიას მამა სერგო ჩხეტიაც იყო აჭარის გაის უფროსი, როცა თურქეთის გზა გაიხსნა და პირველი ის თავისი საკუთარი ვოლგით საზღვარზე გადავიდა. სერგო ჩხეტია აჭარაში იყო 20-25 წელი, გაის რო ვეძახოდი ჩვენ ახლა პატრული ქვია, გაის უფროსი. თვითონ ნუკრი იყო სენაკის გაის უფროსი. და ნუკრი და მე ვართ კარგი მეგობრები. ნუკრი არის ჩვენი ბათუმის ცენტრის ხელმძღვანელი და ის მუშაობს უკვე აჭარის ცენტრში დაახლოებით 15 წელიწადია. ახლა ეს ოთხი ადამიანი მინდა მე დღეს დავასაჩუქრო. და ვინ არიან ეს ჩემი მეგობრები მათი? აი ვინ უნდა ჩაიწეროს სიაში. აი ეს ადამიანი, ჩვენ ბევრი ყავს კომპანიაში, მაგრამ ესენი არიან ამდენი წელი კომპანიაში რო იმუშავებს. ერთი რამ იცოდე შენ და შენმა ტოლმა ახალგაზრდებმა. თუ კომპანიაში არა ხარ დაფასებული, არ უნდა იმუშაო. ადამიანები ჩემს კომპანიაში არიან ღირსეულები, დაფასებულები. გასაგებია შენ ახლა შეიძლება გულში ამბობს, რომ ბევრმა გიღალატა. მე კი არ მიღალატეს და ან შენ თავის თავს უღალატეს. როცა ყველაფერს გაუკეთებ ადამიანს და მერე გაიქცევა, ხო? და მერე შენ რო გამართულად გზაზე მიდიხარ და ის რო გზიდან იქიდან მოდის და რო გნახავს და გადახტება ზაბორზე და გაიქცევა რომ შენ არ დაინახო, ეს არის არაკაცური. შენ უნდა იყო შენ თავთან მართალი. ჩვენ ახლა ამ ადამიანებს ვაქებთ და ვადიდებთ. აი ეს ადამიანები არიან შენი და ჩემი მეგობრები. ესენი უკვე მათე მოტორსელები არ არიან, როცა ადამიანი 25 წელი იმუშავებს შენს გვერდზე, არიან ჩვენი ოჯახის წევრები. ჩვენ გაჭირვებას და საჭიროებაც ერთად გავიარეთ. ჩემო ნუკრი. ნუკრი არის აჭარის ფილიალის ხელმძღვანელი და ნუკრის ყავს სამსახურის მანქანა ძალიან კარგი, იმ Nissan Suns ჩვენ შენ გჩუქნით. ეს იყო შენი პირადული მანქანა და სამსახურის მანქანას სავარაუდოდ ჩვენ ელექტრომობილს მოგცემთ. ხათუნა, ხვალიდან შეგიძლია შენ ნუკრის ეს ავტომობილი გადაუფორმო საკუთრად და სამსახურის მანქანად, რა თქმა უნდა, ყველას ეყოლება ელექტრომობილები და აგრეთვე მინდა ნუკრის მიულოცო ყველა დღესასწაული, რაც დღემდე ყოფილა და ჩვენ ნუკრის გადავცემთ ახლა რაღაც გარკვეულ თანხას, რომ ეს არის ჩემო ნუკრი, ეს არის ჩემგან, ჩვენი კომპანიიდან, მათედან ჩვენი საჩუქარი, რომ შენ ხარ დაფასებული ადამიანი კომპანიაში და კომპანიის გარეთაც. დაბრძანდით. რაც შეეხება ხათუნა გელაშვილს, ხათუნა გელაშვილი ვიკითხე ერთი ხუთი დღის უკან არასდროს არ დაუგვიანია და დილით რაღაც აგვიანებს და ეს გელაო კაცო მანქანებსო ვიღაცებს ჩუქნისო და ერთჯერ გავეხუმრე ტარება არ იცი და მანქანა რა ადგილ მეთქი და მართვის მოწმობის ასაღებად წასულა და როგორც მართვის მოწმობას აიღებ ხათუნა, ეგრევე მანქანაც გეყოლება, რა თქმა უნდა, ელექტრო. რაც შეეხება ამას, ეს არის საჩუქარი, გისურვებ წარმატებას, ჩვენ მოვდივართ, შენ იცი ყველა ჩემი ნაბიჯი, ჩემი გადადგმული გზები, მე შენ იცი რომ კაცური კანონი არსად არ დამირღვევია და არც დავარღვევ კიდე. ისე მოვედი დღემდე, თორე ასე ხმამაღლად ვერ ვიტყოდი. იმან თქვა, ამან თქვა, ყველა არის ჰაერში და ზღაპარი. ერთი არ ნათქვამი, ჩვენ ვართ, ვიყავით, ვართ და ვიქნებით. გისურვებ წარმატებას. რაც შეეხება დათო გაგუას, ამდენი გზა ერთად გავიარეთ, კაი კაცი ხარ და ამდენი წლის განმავლობაში შენ ჩვენს გვერდზე იდექი. დათოს მამას ქვია ლადო გაგუა. სამტრედიაში ნომერ პირველი კაცი იყო და შვილი კიდე უკეთესია. ჩემო დათო. ჩემო ბადრი, ყველას ყველაფერი უფასდება. ან დღეს უფასდება, ან ხვალ. თუ არ შეგიფასეს, არ უნდა იყო იმ კომპანიაში, სადაც არ არის შეფასება. შენ ხარ ჩემი ძმა, მეგობარი და ეს საჩუქარი ჩემი მხრიდან, ჩვენი კომპანიის მხრიდან, მათესი და ჩვენი საჩუქარი იყოს. ადამიანი ყველამ უნდა იცოდეს. თქვენც, მეც და მთელმა საქართველომ. ადამიანი ერთი ჯერ ცხოვრობს, ორჯერ არ ცხოვრობს, ერთჯერ ცხოვრობს და ჩემი თხოვნა არის, დიდი გზა გავიარე. არსადმე არ ვჩანდი, არ მინდოდა გამოჩენა, მაგრამ ეს დღეს რომ მე გამოვჩნდი, ეს საქმემ გააკეთა. პატარა დრო არის ცხოვრებისთვის, ხო? რა არის, აი, ვტრიალებთ 60, 80, 100 წელი, ხო? ამის ირგვლივ ვტრიალებ და ერთმანეთი ხო შეიძლება ამ ენას აქ, ენა არის ერთი ენა აქ ადამიანს, რაც ღმერთმა უბოძა, ხო? ამ ენით შეიძლება ცუდის თქმა და ენით შეიძლება კარგის თქმაც, ხო და ერთმანეთს მოვეფეროთ და ერთმანეთს მოვესიყვარულოთ. აი ამ ენით კარგი ვთქვათ, რატომ ვამბობთ ცუდს? და ახლა შეკითხვას მისვამენ ზოგჯერ. მსოფლიო გამოფენის წევრი ვარ, მათე დამყავს და მისვამენ შეკითხვებს, ხო? დღეს მთავარი ადამიანში არის სინდისი. შენ თავთან უნდა იყო მართალი ყოველთვის. როცა შენ თავთან მართალი ხარ, მაშინ იმან თქვა, ამან თქვა, ვინც რაც გინდა ის თქვას. შენ ხო იცი რომ წელი გამართული გაქვს და სწორად უნდა იარო. მე მინდა ახალგაზრდებს, მათეს ტოლ გოგო ბიჭებს ვთხოვო. განათლებაზე უკეთესი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის და მინდა რომ ისწავლოთ. დღეს ჩვენ გვჭირდება თანამშრომლები და აი ინგლისურის მცოდნე, კომპიუტერი და ინგლისური, ჩინური ენა, ეს უნდა ისწავლოთ და იქით კი არ გექნებათ სამსახურის აძებნი. თქვენ თვითონ მოგძებნიან, როცა ეს თქვენ გეცოდინებათ. მათეს ერთჯერ უთხრეს, რომ შენ რას იზამოდა? მე ორჯერ მეტ ხელფას დავარიგებო და სამჯერ მეც თუ დაარიგებს, ყველას გაუხარდება. როგორი განწყობაა დღეს მათე? ძალიან კარგი. შემართებით ვართ. შემართებით ვართ, ყველანი ერთად ვდგავართ, მაგრად ვდგავართ და ყველაფერი იქნება კარგად. რას იტყვი ნუკრი? რამდენი წელია მოვდივართ? ღმერთმა კიდევ დიდხანს და ბედნიერად გვამყოფოს და მათე მოტორსაც წესრიგ და წარმატება ყოფილიყოს. კაცურად ვიცხოვრეთ? ბიჭო, აქ არის კარები, ხო? ზოგჯერ ხო არის ვიღაცას არ მოსწონხარ, მოსწონხარ რაღაცას, დაგიწერს რაღაცა. ბიჭო, კაცი ხარ, ხო? თუ კაცი ხარ, რა თუნდა ბიჭო, დაწერა Facebook-ზე, გალანძღვა რამე, ხო? აგერ არის კარები. მოდი და თქვი, რა გინდა, რა გიჭირს, რატო ვინც ცუდს გიწერს და არ გიცნობს, ღმერთი მერე არ მისცემს და იძახიან მერე რატო არ მაძლევს, არ მოგცემს. ადამიანს როცა არ იცნობ და ისე რაღაცას დაუწერ და მერე იტყვი რომ მე ვკაიფობდიო, ეგრე არ არის. გოგომ ორი მისი შვილი მერე დაიბადა. ხათუნა აქ რომ მოვიდა მის შემდეგ ორივე დიდები არიან და შვილიშვილები ყავს დღეს, ხო? და მის შვილებს უხარიათ დედამისი რომ ესეთ მაგარ კომპანიაში მუშაობს. როგორი განწყობაა დათო? ძალიან კარგი და მიხარია ყველაფერი და დიდი წარმატება კიდევ მათე მოტორს და რა ვიცი, ჩვენ გვერდით ვარ და რა. დიდი მადლობა. როგორი გრძნობაა და ისა, რამდენჯერ ვიყავი ჩვენთან საკეიფოდ? მთელი სოფელი მიცნობს. ხასიათი მშვენიერი. აი ესაა ჩვენი ურთიერთობა. ქალბატონ ხათუნას მივცეთ ერთი წუთი სიტყვა, ა? ნამდვილად სწორად მუშაობ ხოლმე, რომ ოჯახის წევრები ვართ ჩვენ ყველანი და მათე მოტორსი ნამდვილად ჩემი ოჯახი არის, მეორე ოჯახი არის. მე მინდა კიდევ ერთჯერ მოვუწოდო ახალგაზრდებს, სწავლაზე უკეთესი არაფერი არ არის. განათლებაზე უკეთესი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის და განათლებასთან ერთად აუცილებელია პრაქტიკა. ერთი თვე გვაცალე და ამ ერთი თვის მერე გამოვაცხადებთ, რომ თვეში ერთჯერ, ორჯერ ჩვენ ამ სათათბირო ოთახში ბიზნესზე თუ როგორ უნდა დაიწყო ბიზნესი, მე გეტყვით. რეალურად მე გეტყვით და სამი თვის განმავლობაში თქვენ იმაზე მეტი გეცოდინებათ, ვიდრე პირველი კლასიდან მეათე კლასის დამთავრებამდე. დამიჯერეთ და მე თქვენ გაჩუქებთ ზუსტად იმ წიგნებს, რომელიც თქვენ აუცილებლად ცხოვრებაში დაგჭირდებათ. ეს არის განწყობა და ეს არის ხვალინდელი დღე. გისურვებთ წარმატებებს.